და დიფაულტად ვათამაშებთ pistol rounds. მოწინააღმდეგეებს აქვს კიტი. შორტისკენ. კიტი და დუალებს ხედავ. კი ბატონო, მიძზე აქვს ყურადღება. კარგად შედის კელვიო აქ და ჩვენი დემო აქვს ნანახე. ერთი კაცი დახვდება ქარზე, რომელიც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. სავარაუდოდ ჩვენ მითუბის დავამთავრებთ. რაც პრობლემა იქნება ჩვენთვის. კი, გველოდება მითუბიზე. ნანახი, იმიტომ რომ არანაირი როტაცია არ გაუკეთებიათ. ნახოთ როგორ შევალთ ჩვენი ერთმანეთები. ორიორს. საბოლოო ჯამში კარგად გამოვწვევით. აქ თუ არ ვწდები team kill-ი იყო. ის აქში შევედით და ორიორზე დავრჩით საბოლოო ჯამში სიტის კაცი ერთად გამოვწვა. ერთი აქ კელვიოს. სავარაუდოდ აქ ინფორმაცია არის დისპლეიერი. აქვს ეგ არის საკითხავი. ლაჩ დეგარნი მოდის ლოკიდან ვერ კითხულობს, მაგრამ ცუდი გასოლა. იოს რომელმაც 3 კილი მოახერხა pistol round-ში. Lipex-მა აიღო ინფორმაცია, რომ ორმა კაცმა გადაკროს მხოლოდ და მხოლოდ აქ გუგეშა ისმენს ლონგის ინფორმაციას. და სავარაუდოდ late long-ზე გავალთ. კონტაქტს გავდივართ? არა, ფლეშით გავდივართ. ოი! ბრავო! შვენიერი სასწაული გასროლა გუგეშასგან. აპი უბრალოდ პატარა და მოდი ნიპექსას უყუროთ აქ სკაუტით პიჩი ჩაუშვებენ სავარაუდოდ. რა თქმა უნდა პიჩი ჩავა. აიღებს ახლა ინფორმაციას. M4 გადაუგდოთ. დამსახურებულად გუგეშას. შვენიერი ენტრი, გუგეშას ენტრი ახლა მილენიუმ აკადემიის იმის საშუალებას აძლევს რომ გაათამაშონ რაუნდი როგორც უნდათ. კი ბატონო. ჩვენ დავამთავრებთ ლონგზე როგორც ჩანს ამ რაუნდს. მოწინააღმდეგე გუნდი 3 კაცი დახვდება აიზე, ვნახოთ რას მოიფიქრებენ, შეიძლება ფლეშით გაპიკონ. აქ მოდი შორტი გააკლია და შტო დააკვირდი. შვენიერი კილი. ანდექსა შერბის უბრალოდ. არ გაქვს მართლა აქ გაიწვალეთ. უნდა გატრეიდეს ეს კაცი გუგეშას ჩიდევეთული, ბრავო. არის ორივეს ინფორმაცია. თავშია გარწყული და აქ მგონი მოწინააღმდეგეები უბრალოდ სეივზე წავლენ, ვერც მოახერხებენ. არ დააცდის ამ სეივს, რა თქმა უნდა. ეს დაბლ ენტრი ამ რაუნდში. ძალიან კარგი იყო. გუგეშას ენტრი ფრაგმა მოაგებინა ის რაუნდი, ასე რომ ვთქვათ. და მშვენივრად გაათამაშეს ეს რაუნდი. გაფრიძეს ცოტა ხანი და შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება. თუ დააკვირდი რადარზე აობამ ჯერ შორტი გააკლიერა და შემდეგ კი მიდლი გააკლიერეს და შემდეგ გადმოვიდნენ. ინფორმაცია ქონდეს, მაგრამ ჩვენ აქედან მშვენივრად წავიკითხეთ მოწინააღმდეგეები. შეგახსენებთ რომ გუნდის უაი 4 და 1 AK. როგორც თქვი, ბიპოპი იქნება აქ. კელვიოს უყუროთ. სტანდარტულად იღებენ ლონგს. ნაცნობი რაუნდი არის. თქვენი შესრულებითაც. ელიქსა ტრეიდი უნდა გატრეიდეს ეს კაცი. ნერი ბისაიტი გვაქვს და სამი სამზე სიტუაცია ნიპექსას. ეს მის ყველანაირი ინფორმაცია საერთოდ. აქ უნდა იცოცხლოს. ინფორმაცია აქვს. ერთი შვენიერია და კელვიოც რა კარგად ეხმარება. აი ამ teamwork-ზე ვსაუბრობ ზუსტად. ეს მოგვაგებინებს ამ მატჩს და ზოგადად თამაშებს. ანდრექსამ დააგვიანა. ოდნავ კონტაქტზე გაპიკვა, მაგრამ ნახოთ შეამჩნია ბრავო. ფულბაია როგორ ჩანს? კი, ფულბაი ექნებათ. პირველი ლოს ბონუსი აქვს აუცილებლად ფულბაი. უცნაურია. 3 M4 2 5-7. 5-7-ები. ტანელის კრანჩი 5-7-ებმა აიღეს B. ლონგი მთლიანად მოცემული აქვს და ამის ინფორმაცია წესით გუგეშას უნდა კონდეს. იქიდან გამომდინარე რომ სულ უსმენს ლონგს. აქ ნახე მიცეტენებიან M4-ებით და რა ტაიმინგი. არ ქონდა გუგეკელვიას არ ქონდა ცუდი ტაიმინგი დაიჭირა თუ დააკვირდი.
ალექსანდრექსა მაიღო ქილი. ტანელის კაცს და იციან რომ ის სუფთაა. ეს უნდა იწოდნენ ლოუერი, როგორ უნდა დავსაჯო დაუცილებლად. 3-3-ზე თავისუფლად შეგვიძლია ამ რაუნდის მოგება შევდივართ B-side-ზე. B-side კი არის ყველაზე რთულად დასარითეიქებელი side დასში. ერთი enemy არ მოდის, თუ დაკვირდები, ყველა მიდიდან აკეთებს retakes. Smoke და flash-ი, Smoke და flash. გადააწოდეს. დუპლოს მოლოტოვი Windows-ში. კიტი არ აქვს ხო როგორც ხედავ? ესამამისად რომ უნდა გავწელოთ, ეხლა ერთმანეთის კონტაქტი ითამაშო ბიჭები, ჩვენი და Elio-3 უსტონ ადვილად ასე ვთქვათ შევედით. ძალიან მომეწონა ის რაუნდი. სწორი რეაქციები და სწორი გადაწყვეტილებები იყო, რის გამოც აკელვიო გასაფარმად წერვის. გასავით გადის ლონგზე, მაგრამ ფლეში მოხვდა ცუდი. მაგრამ აქ ინფორმაცია აიღეს, კი, ძალიან ბევრი არიან ლონგზე. კაცი მეორე ესამეს ინფორმაციაც გვაქვს. ის კაცი აუცილებლად უნდა გატრეიდეს. შევამშიეთ Xbox-ზე კაცი. Felix-ამ გაატრეიდა Nitex-ა და 3-2-ზე დიგლების წინააღმდეგ ეს არის წაუგებელი რაუნდი. და სავარაუდოდ არანაირი კეტი გაქვს. აქ მოლოტოვში უნდა შემოსვლა, მაგრამ ყვართ მოლოტოვში შემოსვლა. კი. სავარაუდოდ ეცდებიან რომ კლან რაც შეიძლება მეტი, მაგრამ ჩვენ ამის საშუალებას არ მივცემთ, იმიტომ რომ save-ზე აშკარად არ მიდიან მოწინააღმდეგე გუნდის მოთამაშეები. პენერი გასროლა ბუშკებისა. მოკლევინებს თავს. ეუისაც ეძებს. ანუ და გავიქცე და დავასეილოთ ჩვენ. და არზე და წაიღებს AK-47-ს. გახსნა შეეცდება. ეს რაუნდი იქნება bis default-ი, როგორც ხედავთ, 4 კაცი წავა ბისკენ. Selfless აიცდება რომ მოკლას პირველი კაცი. ეგრევე დაბლოკა B ლაჩმა. აუფეთქეს შვენიერი ნეიდი. მოწინააღმდეგე შესდომა რომ დაეშვა, დაიჭერდა აქ კაცს. და ეხლა გადავეწყობთ ჩვეულებრივად default რაუნდად და გავათამაშებთ რაუნდს. თორტის ბუსტი აქვს. არა. ავების უჭირავს ლონგი. Selfless-ას აგრესიული პიკი. მაგრამ YouTube-ზე სამწუხაროდ კაცი არ არის. აკელვიო შეეცდება. შორტის დაკავებას მგონი. ფლეში უნდა მოითხოვოს. და City-ს მხრიდან აგრესია ტუნელს ეტენება ორი კაცი. ლაჩი და დუპლო ვნახოთ, წავიკითხავთ თუ არა ამ ყველაფერს Helix-ა უყურებს ის შემოტენვას. ძალიან ცუდი ტაიმინგი და გვაქვს ეხლა ინფორმაცია. ნახოთ როგორ დავარეაქთებთ. ჩვენიერი რეაქტი შევდივართ შოტიდან ავებენ პირველი კაცი უნდა გატრეიდეს. რამის მეშინდეს. და ხავებენ უბრალოდ. ურთულესი პოზიცია არის გასასვლელად. რთული პოზიცია. ასოთ ეს ყველაფერი. როგორც ჩანს maps იაზრებენ და ხდებიან რომ თუ ინფორმაცია არ აქვს. მომზადებულებიც არიან აშკარად. პისტოლ რაუნდის შემდეგ. middle-ზე თუ გონიათ მოწინააღმდეგე გუნდი შეეტენებიან ტანონს, გააქცევენ ერთად და დაიჭერენ Helix-ას. იქნება. გვაქვს ანუ სტრაფი მიდზე გასვლა გვაქვს. ნახოთ. სტრაფი მიწვი და კარგი სტრაფი უნდა გამოვიდეს ხოდორი მოწინააღმდეგეზე. სანდრექსა უბრალოდ შერბის. უბრალოდ შერბის ტეკნაინით და სანდრექსა მოახერხა მოეკლა. ბიგ ხარზე მოეკლა ერთი კაცი მიდიდი და Windows-ში. კი ბატონო, მე სამწუხაროდ Helix-აზე მქონდა AK-47-ზე.
ეს Xandrexes. სახელზეა. წარმოუდგენელია უბრალოდ როგორ შეიძლება Tech9-ით მარტო არანაირი საპორტის გარეშე late time-ზე გაიტანო B. მიტელი და გაიტანა? ანუ დორში მოკლა Tech9-ით ავეპე აქვს, მაგრამ იქ არის MP9-ი utilities გარეშე Helix-ზე გავა სწრაფად. HP აქტივ და დაიჭირა Helix-ს მესკილი. ჩვენიერი entry frag-ი ეხლა შეგვიძლია დავაწყაროთ და რომელიმე ending-ით დავამთავროთ რაუნდი. როგორც ხედავ, მოწინააღმდეგე გუნდი ეგრევე რეაქტს აკეთებს და ეტენება tunnels. გასტაკულ საიძე შევვალთ, მაგრამ მე მგონი საერთოდ არ შევვალთ. და წავალ. ეხლა დავაკვირდი რა და აქ უბრალოდ ბიზე გადავდივარ. აი კნიპექს ახლა იხმაურებს სავარაუდოდ ლომზე. შეაწუხებს მოწინააღმდეგეებს და ჩვენ 4-ნი ერთად ერთი კაცის წინააღმდეგ რომელსაც აქვს ხოლმე 9 შევალთ ბიზე და გავაკლიერებთ lowers, შემდეგ კი b-sides. lowers თუ მოვკლავთ აბი მიხვდებია რომ ბიზე არავინ არ ახლა კი ბატონო. თავარია ტაიმინგი არ დავიჭიროთ და ვიღაცამ სულ უყუროს lowers. Tariel size-ზე შევდივარ. Так, რზმაც დაიჭირა ტაიმინგი ბატონო. Helix-ას ვაიბები მოდის ამ სიტუაციაში. ეს განიქი და გამომდინარე რომ Helix-ას ტუნელსაც ვაკონტროლებთ, კელვიოს. თონდა მსგავსი ტაიმინგი, კელიომ შეამჩნია, რა თქმა უნდა, არ გაპიკავს. მოწინააღმდეგეები მაინც Helix-ზე მოდიან აქ. ანუ ცნაური გადაწყვეტილება არის. ინფორმაცია იცის რომ ერთი კაცი ტუნელშია. Helix-ა და Google-შას მშვენიერი crossfire-ი. გასეივების საშუალებაც არ უნდა მივცედა. ინფორმაცია დაიდება მანდ. ვარ წილებს თამაშს. კი ბატონო აქ. აქ როგორ ჩანს ჩვეულებრივი default-ით ვიწყებთ rounds. ორი კაცი ტუნელში. აქ ლონგის აგრესია ხო არ უნდა თენემის. ინფორმაცია აქ Google-შას როგორ ჩანს კარს ცხრილავ და აქედან გამომდინარე და კონდეს info აქ clear-ებს ახალ longs. არაზეზა იღებს. რა მოხდა უბრალოდ ვერ მივხვდი. ფლეშველობები რა ტაიმინგი იყო ერთზიმ უბრალოდ გადაწყვეტა აგრესია და არაზეზა როგორი აგრესიულია ავეპეში. იაუტე როცა აქვს თუ რომელიმე ტალენტს ავართმევთ და ეს იქნება B-side-ი ის ეტენებია საერთოდ უნდა გქონდეთ ყურადღება ამის შესახებ. უბრალოდ აგრესიული თამაში გადაწყვეტა ენემი, როგორც ჩანს ბოლო ორი რაუნდი. უბრალოდ ქოლი იყო რომ უნელი აიღოთ აგრესიულად და ჩვენ არ გაგვიმართლა, არ მოველოდებოდით ამ ყველაფერს. 2-4 სიტუაცია ვნახოთ, სანდრექსამ უნდა იპოვოს კილი. იამჩნია საიპერი, მაგრამ არცა კარგად აწყვევს თავის გუნდელს. 4-1-ზე დარჩენილი Helix-ა. აქვს მოლოტოვი და 2 ფლეში შეამჩნია ერთი მოწინააღმდეგე. თვალეს მოლოტოვები. მომწას ვერ დაინახა. მოლოტოვ ვიჯენი არ ქონდა როგორც ჩანს. არ გვაცხადა screen ground. Tens ლონგზე მივდივართ ფლეშით. ამ რაუნდისთვის ნახოთ Google-ს შეგვიკვდება პირველი 250. აიდიქა და ეკრევე მოკვდა. X-Ray-ში ჩანდა. X-Ray-ში ჩანდა თუ შეამჩნია. ანტი-ფლეში მორბოდა ერთ-ერთი მოთამაშე. აქ გამომდინარე. გავპიკავთ ფლეშით როგორც ჩანს.
ბენიერი კილი არეაქტებენ როგორც ჩანს. და შორტზე მორბიან. ეს სტაკი შეიძლება ამრავი შორტი უნდა მოხდეს პირველი კილი. ერთად უნდა ვითამაშოთ. ოკდეს ეკე. ეს რა გამოვიდოთ საერთოდ არ ექნებათ ფული მოწოდება. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანი რა. აქ late long-ი უნდათ როგორც ჩანს. Insta ჩაქრობა ჩააქრეს. Lark smoke გააგდეს სპაუნიდან როგორც ხედავ, რომ ამ smoke-ს ირგვლივ ითამაშონ, რასაც აკეთებს მოწინააღმდეგე გუნდის ერთ-ერთი მოთამაშე. უნდა აიღოს ეს kili კელვიომ შვენივრად ბატონო და აქ შორტზე გვაქვს შემოსვლა თუ შეამჩნია. შვენიერ სეტაპზე ვდგავართ. იპექსას ფლეში არ აქვს, მაგრამ კელვიო აიღებს პირველ კონტაქტს. გადაწყვეტავს ფარფლი ამ მოლოტოვს ეგ არის საინტერესო. იმედია გვიუსზე არ დააგდებს და აცილა მოლოტოვი. აცია მოლოტოვი ძალიან ცუდა. აქ გაიგო ხმა არ გზამ. არ გაგვიმართა კელვიომ კარგი kili აიღო 3-3-ზე სიტუაცია გუგეშა ლონგს აკლიარებს. თქონდა ლარკი ახალი. შეამჩნია space პატარა ტიკის ხმა გაიგო მოლოტოვის გუსზე. და მაქიდან გამომდინარე გაიჭირა ხო? კი ბატონო, კი. ეს მეორე ლოკაციის ინფორმაციაც გვაქვს. ადვილად ხელიქსამ. ძალიან კარგი რითეიკი. კილი და ორი ტეკნაენი. ნახოთ ალბათ ბისკენ წამოვლენ. ბიპოპი იქნება. წესით ამრავს უნდა კითხულობდეთ. კი ბატონო. ისთან გამომდინარე რომ ჩვენს გვაქვს მსგავსი რაუნდი და დარწმუნებული ვარ რომ ჩაპი მოწინააღმდეგე გუნდის ეკონომიკას კარგად კითხულობს. სანექსამ თავშიც გაარტყა მესამე. ელიქსა ეხმარება მას. так, შვენიერი ბის მიღება. იმ დარწმუნებული ვარ რომ წაიკითხა ის რაუნდი. თუ ეკო მოწინააღმდეგეებს ამის შემდეგი რაუნდი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. კელვიოზე ვერ გადავრთე სამწუხაროდ. ახლა სანდრექსა როგორ მიიღებს ის? ანუ 4 კაციანი აღებაა, სავარაუდოდ ლონგის რაში გქონია. რა პროტაციებს ვაკეთებთ? იპექს აიღებს მიდლს. მოწინააღმდეგე გუნდი კი თამაშობს ჩვეულებრივ default rounds. იღებენ პოზიციებს ნელ-ნელა. მითუბის ვნახავთ. კარგია ის ჩვენთვის, რაღაც თუ მითუბი იქნება, მაგრამ ლონგის პლეიერი ისეა ჩატოვებული, რომ სავარაუდოდ შორტის პოპი იქნება. აქ ინფორმაციაა კელვიოს შორტი რომ დაიკავეს. მოწინააღმდეგეებმა. ეს სპლიტი უნდათ როგორ ჩანს. ეს სპლიტი უნდათ როგორ ჩანს. ექსეკიუტი რა აქვს? 2 სმოუკი და 3 ფლეში. არც ის მობილი ავანგარდის სმოუკები. ავანგარდის. აი ნეიდი მოხდა. შვენიერი ნეიდი. -50 ორკაძე. კელვიო ფლეშებს ეხმარებიან თავისი გუნდელები, ხელიქსა ეხმარება მას, კელვიო უყურებს one-way smokes. კელვიოს. სავარაუდოდ ფლეშის გამოგაიხადა ხელიქსა თამაშობს ძალიან კარგად. ბერსერკი ვიდა დარბის, ბერსერკი ვიდა დარბის ხელიქსა საიძე. შესანიშნავი თა. და დაგვრჩება მხოლოდ ერთი full buy რაუნდი. აქ რაღაც ლონგზე მორბიან. ბაჩს. ლონგზე გამწორი კაცი მშვენიერი გასოლა არძასგან. სისრიან ეს ბიჭები დიგლს. ესეც თქუიას რო გარტყავს მოწინააღმდეგე, ანუ უბრალოდ უშასოდ ხარ. ვერ იზავ ვერაფერს. ეხლა სწორად უნდა გავათამაშოთ 4-5-ზე სიტუაცია, როგორც ხედავთ, დავტოვეთ კლიანად გემბლაუთ მიდლს, აქ კელვიო შეამჩნია მოწინააღმდეგე. კელვიოს -1. უნდა დაელოდოს თავისი გუნდელის კონტაქტს. იქ ხელიქსა გვაქვს, შვენივად შეეწენა. კარგი აქ ორი კაცი ყავს, ბიზე, ორი მიდზე. 4
2-ზე 5-4-დან შვენიერ რეაქტი მოახდინეთ. აქ C4 გვაქვს თუ არ ვწდები, კი ბატონო. ტანელში. ბატონო. აქ solo play ლაჩასგან. და ჰელიქსა დასჯის მას. ძალიან კარგი რეაქტი იყო, უნდა შევაქოთ. მილენიუმი. შემჩნია space მიდზე გამოსვლისას ორი კაცი ბიზე ყავდა და ორი მიდზე, სადაც ეს იყო გემბლი, ეგრეთ წოდებული game reaction-ი, რაც იმას ნიშნავს, რომ როდესაც დაკარგავ ერთ კაცს, გამოვიცანით შემდგომ. გამოვიცანით. მოწმადებით გუნდის გაგრძელება თუ როგორ დამთავრდა რაუნდს. წის ბუთს აკეთებენ. შოუტის ბუსტი რაუნდის სტარტში, მაგრამ როგორც ჩანს, ვერ გაიგნენ კარგად. აუბას მოთამაშეები, შვენიერ აქ ერზას, აქ დაბომბეს ბიჭებმა აქეთ იქედან. ნახოთ, დაარეაქტებენ თუ არა სწრაფად მითუბის მიდზე ჰელიქსა ყავს. მის მოთამაშეები რომ ლონგს აღარ აპირებენ და 3 ნომერი ელვიო უნდა ჩამოიწიოს სიტიში ნელა და ასე ჩვება. მე space ჩვენთან ერთად არის. აიღო მითუბი. შორტს სერშავს არაზეზა, ავეპეთი მარტო უთილითის გარეშე. თავარაუდოდ უშედეგო იქნება ეს ყველაფერი. ჰელიქსას აქვს ინფორმაცია მიდლის შესახებ. არ მოუდგენელია ამ რაუნდის წაგება, აქ ნიპექსამ უნდა მოკლას. გამოდის რაღაც კაც შეკა უბრალოდ. ინფორმაცია აიღო. მითუბი როგორც ხედავთ, ჰელიქსამ აიღო ინფორმაცია, ასმოუქებს ტანელს. უნდა მიიღო B ახლა სანდრიქსთან და ჰელიქსამ. ძალიან არ გაგვიმართლა დუპლო შემოდის კარიდან და უბრალოდ one tap-ით და ვაიმე რა კარგი სპამი, მაგრამ საერთო ჯამში აქეთ დავზარალდით. აქ შვენიერი ქილი. შეგვიძლია უკვე ამ რაუნდისთვის ბრძოლა. უკეშამ შეამჩნია კაცი Xbox S-Box საიდან ქონდა. ნამდვილად საიდან გამოაძრეს. ბოლომდე კი ბატონო, კი ბატონო. თავის ავეპეთი. ეს გამომდინარეობს იქიდან თუ რა კარგად გავათამაშეთ წინა რაუნდები. თქვა აგრესია ავეპეთი და ვნახოთ ფლეში მოხდება თუ არა self-exas. აგრესია კელვიო და ჰელიქსას. ჩორტის მონოტორში დაიწყო სავარაუდოდ. აქ ლონგზე გამოვიდნენ. დებით წეist ამ ყველაფერს რომ ლონგზე არიან მოწინააღმდეგეები. კი გუგეში. ლოვერის ინფოც მქონდა უბრალოდ და ლოვერს გავაკლიარებთ ჯერ უფრო სწორედ აფერ ტანელს. აი ტაქტიკურად თუ თამაშობთ შვენივრად. ბატონო და აქ ბიჭები უკვე ხვდებიან რომ ფულონ გამოსვლა არის და ქსანტარესის მუქი თუ გვიგდია. არ გვიგდია სამწუხაროდ. ჩვენ გვაქვს utility რომელსაც გამოვიყენებთ იმისთვის რომ მივიღოთ ეს ინფორმაცია გვაქვს რომ რამზე არიან, არის კარგი ნეიდი. შეშეთამაშოთ აგრესიულად. ახ ბიჭები უბრალოდ შედიან. დაცვა. არცა და 4-ზე უშანს. ანდრიქსამ ერბის 3 კილზე და აიღებს კიდევაც. ბრავო ჩაპის და მისთვის. აშკარად ეთყობათ ბევრი მუშაობა. კი, ძალიან კარგი, ანუ საერთოდ ყველაფერს კითხულობენ მოწინააღმდეგე გუნდისას. ტაქტიკულად ძალიან კარგად არიან ბიჭები. აქ იციან რომ ლონგზე გამოვიდნენ. უგეშას აქვს ინფორმაცია, ვნახოთ. ოვიო მაიღო ლოვერზე ქილა. ეხლა ისე ინფორმაცია აქვს, utility შეხედე რამდენი ნეიდი და მოლოტოვი გვაქვს. მე ბატონო. ამ ყველაფერს გამოვიყენებთ საიტის ის ჰელიქსა ყვდება, სანდრიქსაც ყვდება. სამწუხაროა ის ყველაფერი. ლაჩი იღებს -2-ს და გვიკლავს ორ მოთამაშეს, რომელსაც აქვს full utility, მაგრამ არ აუშავს მოულოდნელობის ეფექტი იყო. და ვეპეს შეინახავს შემდეგ რაუნდში.
რაუნდში AWP არ ექნებათ თუ არ მოკლეს. აი არის Apex-ა, Selfless-ა. რეალურად ტაქტიკურად ეს რაუნდი სწორი იყო, მაგრამ ვესწორად როტაციის ანუ ace player-ი არის როტაციას თამაშობს. ამოვიდა ისევ ლაქს მოუქილონზე. ძალიან ბევრ solo play-ს აკეთებს მოძრაობები. ის გამოც უნდა დაიცადეს. ნე? ვერ შევამჩნიეთ. და სანანი არის. მაგრამ გუგეშა ელოდება მაინც. ბრავო ბატონო. გუგეშას. ძალიან ჭკვიანურად თამაშობს, ასმოუქებს კარებს თავიდან. აქ დავასვენ სენდვიჩებთ მიც როგორ ჩანს. შეიძლება მიდლზე გამოსულები არიან. ელოშებიერი გელიცაცუს მას 3-2-ზე სიტუაცია კარგი. ძალიან ლამაზი team play იყო თუ დაინახე ჯერ. ჩვენიერი team play, რასაც ვიძახდი team play-ის გამოვიგოთ ეს Sandrex-ა. დაიჭირა. Sandrex-ა მიიღო აქ B-side-ი ადვილად. თამაშს. ძალიან კარგად ითამაშა მილენიუმმა.